თქვენ დაუკავშირდით საინფორმაციო ცენტრს 16100. Საჭმელი ჭამოთ და მოთხარი ბარბარეს დავაძინეთ მეთქვი და ამოვალთ მეთქვი. გაუმზადება ორ საჭმელი და როგორც მივეცი ეგ დაეძინა რა, საჭმელი შეჭამა. ყავილით სავარშმოთ. სახლში იყავით თქვენ, თქვენი მეუღლე პალიკო, ბებია და ბავშვი. პაპა. და პაპა. პაპა და გიგი, ჩემი დიშვილი. რამდენი დღის ჩასულები იყავით თქვენ კოლაქში? აი, მეკალი ხნის ჩასული, 6 თვის აიყო ბარბარე წავედით. აა და 3 თვე? 3 თვე იქ ვიყავით, მუშაობდა არქეოლოგი რომ და უკეთეს სამუშაოები არის, წავედით მაგის გულში. დავსხედით საჭმელად და მანამ მე გავიგებდი ძაღლების ყიფას, გაიგო პაპაჩილმა ძაღლების ყიფა. მანამ დაბლა ჩავიდოდი რა. და იქ დაფნასთან იყებებოდნენ ძაღლები, რა იყო ძაღლო დაბნულად იყებებოდნენ. და პაპაჩილმა გადახედა რა იყო ძაღლები, რა მოგივიდა. საიდან გადახედა? ფანჯრიდან. ბავშვი დატოვეთ დაბლა, ეძინა უკვე პატარას, ეძინა. კარი გამოკეტეთ რომ გამოხედით? კი, გარედან ორ კინის ისრულეს ჩასაკეტი, იქ იმით ჩავკეტე. კინის ჩასაკეტით? პრეჟი, პრეჟით მეორე ჩავკეტე. ჭამა დაწყებული ჰქონდა. დაიწყო ძაღლებმა ყეფვა. მაგ იმაზე გამოველი გარეთ რომ სიცხიანი რო იყო ან ტირილი არ დაიწყო რაღაცა და ვირან დაზე რომ გამოველი ტირილი მომესმა ბარბარესი. ჩავედი. ბოთლაში ჰქონდა ой, სარა 50 გრამი მაწონი დარჩენილი, რო ჩავერი სიცხენ და რაღაცა რო იყო, ისე მაწონი მივეცი. მაგას ქარიც იყო რაღაცა და მე ვთქვი, რომ ფანჯარასაც მიუკეტა, მე ვთქვი, რომ არამე არ შემოუფინძა კარგად მოხდეს არ რაღაცა მე ვთქვი. ეს ფანჯრები მივკეტე, რო ვაჭამი საჭმელი. მივკეტე ფარდა გამოვაფარე და გარეთ მას რა ქვია, ეკი და პრეჟი. კარებზე ლურჯი პრეჟი ეკი და იმით ჩამოგვედა. დაბრუნდით მეორე სართულზე. შემდეგ უკვე ჭამა დამთავრებული ქონდა რა. ან რამდენხანს გაგძლდა თქვენი ვახშამი? დაახლოებით 1-2 წუთი გაგძლდა და მე კიდე ძაღლების ყეფის მომესმა. ძაღლები დაბმულად იყეფებოდნენ. ვაი, ძაღლები იყეფებიან, კიდე ბავშმა ხო არ გაიღუზა მე ექსი ტყვევი თქვი და რო ჩამოველი უკვე მაგრამ არ იმდენად არ ჩანდა ვერანდი და რო ყარები იყო ღია თუ რაღაც და როგორ ჩამო მარტო ჩაბძანდით? კი. მარტო ჩავედი და პლაშეტკა რო არის პატარა. იქ როგორ ჩაველი და დავინახე ეს რომ კარები იყო გახსნილი, ეს ფარდა ჩამოწყვეტილი, პრეჟი იყო გაწყვეტილი. გაწყვეტილი იყო ეს კარები შემგრეული, ფარდა ჩამოწყვეტილი, ფანჯრებიც გახსნილი იყო, ერთი ფანჯარა იყო გახსნილი და როგორც ეს დავინახე, მე შინ დარჩევს როარ. ეგრევე დავიცხი პალიკოს. პალიკო ბავშვი აღარ არის, მე თვით რომ დავინახე, რომ ლოგინი დაბლა ეკტორაზე რაც ბავშვს ეფარა, ამოტრიალებული იყო მთლიანად. რაც ეფარა ბავშვს, გადასაფარებელის, ადიელა ეკტო ძირს და ის რაც პროსტინა იყო თუ ბალიში და ისინი სუარეულ დარეულები იყო. არ გიფიქრიათ იმ პერიოდში მაშინ რომ ბავშვი დავარდა და შეიძლება იქვე იყოს სადმე? ბავშვი თუ მეტეს თუ სიცხე ქონდა შესაძლებელია. კარები რაშვაში, კარები რომ დავინახე უკვე ღია დავშილდი. რა უნდა მეფიქრა, ის ბავშვი სიცხიანი იყო, იმან ბოფო არ იცოდა რომ გადმოვარდნილი იყო და სიტყვაზე რომ გადმოვარდნილი იყო, კარებს ხო ვერ გახსნიდა. თქვენ მანამდე დალიმ თქვენმა დამ რომელიც ქართული ოცნების წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო საარჩევნო უბანზე ამბობდა რომ მანამდე მის მიმართ განხორციელი და მუქარები და ამის გამო ბავშვები ბავშვების მიმართ იჩენდა უფრო მეტ ყურადღებას, გადამალული და ასე შემდეგ. მამიდა ჩემთან და ის პატარა კიდე მებს არ შორდებოდა. კარგი. ეს ინფორმაცია გქონდათ ხო, ესე იგი? გქონდა, კი. ჩემთვის პირადად არ უთქვია, მაგრამ მე როგორც გავიგე ბაბოსგან და იმისგან რომ მე როდის? აი მე რა გავიგე. ბავშვის ამ თქვენი ინციდენტის შემდეგ? კი. მანამდე არ იცოდით? მანამდე რომ გადამალული ყავდა, მე მგონი ვიცოდი, კი, ვიცოდი რომ ვიღაცა იმუქრებოდა. მაგრამ ის ხო და მაშინ ბავშვი რატო დატოვეთ პირველ სართულზე? იმიტომ დავტოვე რომ სიცხიანი იყო და მაღლა ხმაური ტელევიზორი ქონდა პაპას დიდ ხმაზე ჩართული, ქრონიკას უყურებდა, არჩევნებთან დაკავშირებით რაღაც გადაცემები იყო და ვიფიქრე რა რომ ისეც არ იმას აი რა ქვია, არ გვაცდიდა ხომ არც ჭამას არც იმას და ბარემ თავიც ქონდა წამალი ქონდა დალეული ანალგინ დავალენო თავის დგილა კბილები ამოსდი და სიცხიანი იყო და ვიფიქრე რომ რაღა სხვა დროს რაღა მაგდო დღეს მოხდებოდა სხვა დროსაც ხო დამიტოვებია ხან დამიტოვებია სადღაც გავქცეული ვარ და ის მაგრამ არ მომხდა რამ ასეთ რამ და შიში არ მქონდა უფრო დალუკამ რო დალიმ რო თქვა რომ მე მუქრებიან და რაღაცა
ჩემ შურზე ვერ წარმოვიდგენი. ჩამოდის პალიკო, რა იყო რა რაიმეს არიო, მე პალეს ფებოდა პაპაც მოყვნენ, რა მოხდა? მე ვთქარი რომ აბა მიხედით რა არის, შევიდა პალიკო, აუ ლოგინში ნახა. ეს რა არისო რაღაცა და როგორც ნახა, დეშო ქვევით ამხარეს, რომ სიტყვაზე ვიღაცას რო ან წაიყვანენ რაღაცა გზაზე ხო ვერ გაიყვან და ლამპიონი შუქი იყო და რაღაცა ვიღაც დაინახავდა და დაეშო ბოსტნებისკენ. ამ დროს მე ისე იმ ადგილას ვზივარ, ბებო ჩამოდის, მე ბაბო ცუდად გახდა იმ ადგილას და პაპალარების ქუჩაში. მე რო ხალხო მიშველოთო, ბარბარი აღარ არის მოკტაცესო. უკვე წავედით იმისკენ, რომ დალუკასო დაემუქნენ, ასრულდა მუქარა რა. პირველი მოდის მექერუშვილი გიორგი. რაც მახსოვს, იმიტომ ეს ვინ არის? ჩვენ ვისაც შეჭვიდადლება თვასახელებით, ვისგანაც გავიგე საუბარი ამ საღამოს კოლაქში, რაც დატრიალდება ტრასის ქვეითაობაში, ხალხი ფეხზე დადგება. იქიდან დაიც მორბის გარეთ ყურილი იყო და ლუკას ეგონა რომ გიგი ხო ბებიას ეძა ან გადაირბინა ან რაღაცა და ქეთინოსო თქვია რომ მე გავიხედაო და მე ეს ქეთინო რომ გამოვიდა ესე მახსოვს ქეთინო რომ გამო ჯერ ქეთინო გამოდის და მე ქეთინო რომ დაიგვიანა გამოდის დალუკაც რომ ეგ იგი მხარგად მოიგვინა და დალუკა მორბის და რა ხდება დალუკას ეგონა გიგიზე რომ გიგის რამე მოუვიდა არ წაიყვანეს არ რაღაც და რა მოხდა რა მოხდაო და ბარბარი მე ეზოში ვიყავი ჩაკეცი რომ დალო ბარბარი აღარ აყვავს მე თქვი და ეს მექერიშვილი აქეთ ჩვენ სეკინგად მოვიდა იერიშზე. აღარ აყვავს რას ნიშნავს? ბარბარი აღარ არის მე თქვი. აღარ არის ბარბარი აღარ არის და მე თქვი არ ვიცი მოხტასეს თუ რა უყვეს მე თქვი ეგ მაგ სიტყვებით. და ეს მექერიშვილი ჩვენსკენ გადმოვიდა იერიშზე. ეგაო ქართული ოცნების დადგმული სპექტაკლიაო გაათამაშეთო, კარგად სცენებს რასაც გააავთო და როგორც ბავში გაგიყვანიათო, ბავში როგორც გაგიყვანიათ, ისე მოიყვანეთო. მექერიშვილი პირველად როგორ შემოვიდა ეგ რა უნდა და იმადგენს? არ ვიცი. არ ვიცი რომ მე უკვე პაპამას დაუხსნა. ხომ არ გეშლება პაპა თქვენის ყვირილის შემდგომ? პაპა ჩემი ეზოში პირველად გიორგი მექერიშვილი შემოვიდა? და მე პაპა ჩემი ხო შემოვიდა მეზობლად ცხოვრობს თუ? არის, არა ცხოვრობს მეზობლად. დასულია ჩალა. დასული იყო, არ ვიცი იმ დღეს იქ იყო მე რო გავიგე. იქ რა უნდა თქვენ სახლთან? არ ვიცი. მანქანით იყო მოსულიო. ეგრე თქვენ ეს ხალხმა რომ და მე უკვე რო სატდა ციოკი ატდა ისათლის რომ მე გაქრა საერთოდ. პაპა ჩემს ერთჩიხება პირველად და პაპა ჩემი კიდეც ეუნება. რა მოხდაო ესეო შალიკო ძიაო ესეო და რა მოხდაო პაპა ჩემი ბავში აღარ არისო და აქეთ არეკინებდა ვაჟას თავის იმასთან რომ იქ გაიყვანეს გავაშიო და რა ვიცი თვითონ დაისა ვაჟას ყოდათ გაყვანილი გავაში თავის ბიძაშვილთან ვაჟას ხათუნასთან რომ ბავში გადაემალა და სპექტაკლი დაედგათ. მინდარეკა პოლიციაში? არ ვიცი მინდარეკა, მაგრამ პოლიციას დაურეკოთო. დაურეკეთ პოლიციას და რავი ნახევარი საათი იქნებოდა გასული. რო პოლიცია არ მოვიდა. ნახევარ საათი გავიდა რაც პოლიცია იყო მოსული და ხალხი იძახოდა კიდე სად არის პოლიცია. რამდენ ხანს გაგრძელდა ბავშვის ძებნა? ნახევარ საათი. ერთი საათი. ნახევარ საათი პოლიციამ დაიგვიანა, მაგრამ ხალხი გარეთ ეძებდა, აჟიოტაჟი იყო. როდესაც ბავშვს ეძებდნენ, თქვენ გასაკეთებდით, ძებნაში მონაწილეობდით, გარეთ იყავით და აი ხალხი რომ იყო შეკრებილი. ხალხთან ერთად იქ მეზობლები და ისინი ქვევით ეძებდნენ, იქნება ბავშვი სადმე თუ მაგრამ ეგეთი რაღაცაა და რაღაცა სადმე ანტონეში ჩასვეს ან ქვევით მიაგდეს რაღაცა და ან იქნება ტილი, აბა გაჩულით იქნება ტიროს ბავშვმა და ხმა მოიღოს და ეგ ქალები ვინც იყავით მეზობლები ვინც მოვინენ მაოსუ ყველანი აბსოლუტო თლიანი კოლაგი ფეხზე იდგა და ტირალა ბავშვი იყო? ტირალა უცხო ადამიანი თუ აიყვანდა ხელში ტირო და? არის ტირება, იმიტომ რომ სუყელასთან მიჩეული იყო და უკვირდათ კიდეც მეზობლებს, რომ სუყელას როგორ გვიცინის. ავად რომ იყო მაინც არა? არც მაშინ. მარანში შეხვედით თქვენ? მარანში. ვინმე შევიდა მარანში? ვიდრე ბავშვს აღმოაჩენდნენ იქ? არ ვიცი, მაგას მე არ დაუკვირდი, მაგრამ მე ძახლის შემდეგ შეპევი ხალხს. მარანში აღმოჩნდი ხმარო გავიგე. რომ? რომ ის ბავშვს ტუალეტში და ტუალეტში კი არა, ბავშვს გარეთ მივეძებ, ბავშვი ქვევრში ნახეთო. ვინ რა ხმა იყო ეს? საიდან გაიგე? ეგ იყო ბიჭის ხმა, აი გარეთ მწვანეის დაფნასავით რაღაც რო დგა. იქიდან მომესმა. მე ვაჟაც იძახო და ჩემის ძე მგონი იყო ვიღაც ბიჭის ხმა იყო უფრო რო და ბიჭის ხმა იყო და ქუჩაში ცო ხალხი იყო და იქნა შემოცვიდნენ, ქვევითაც ხო იყო. ვინ შევიდა მარანში პირველი? პირველი არ ვიცი, მე არ ჩვენ არ შესულა. არა, პირველი მე არ შესულა. მალევე გამიყვანეს, რომ ყალია უფრო პოლიციაც მოვიდა მე მგონი მაგ დროს. კი ბატონო. და ყალია წაიშალოს, ერთ-ერთი პოლიციელი გაიყვანეთ გარეთო და დაჟე
აქ მარნის კალებთან მომიყვანეს, რომ კუკლა არისო, ბავშვი არ არისო და წნარით რაღაცაო და მე მაგროს რა კუკლაო მომიდა ჩემო დაინახა უკვე ბავშვი. და კუკლაო და მომიდა ჩემი დაინახით და ამოიღო ბავშვი. ამოიყვანა ბავშვი. დაახლოებით 4 თვის წინ დამირეკა გიორგი გიორგი ქემოხელიძე რა საჭირო ხართ თბილისში წამოხვიდეთო და რა თქმა უნდა ვკითხეთ რის თაობაზე რაღაც და მშობლები ხარ ყოფილი ხართ ეგ თბილისში გასაუბრებაზე რაღაცაზე უნდათ რომ დედმამას გაგესაუბრონო თქვენი ასი ძალიან მნიშვნელოვანი არის წავედით აგუყანეს მეორე სართულზე და ვითხრეს თქვენ აუსიცრუის დეტექტორი გაგიგიათო და კი გაგი რა კი გსმენიაო რა სიცრუის დეტექტორი რაღაცაო და ეხლა ხო და ჩვენო ჩამოვიტანეთო სპეციალურადო ჩიკაგოდანო ეს სიცრუის დეტექტორიო და ეხლა თქვენ ამაზე უნდა დასხდეთო და წინააღმდეგები ხო არა ხართ ამაზე დასხდეთო რა და ჩვენ ვთხარით რომ არა ვარ წინააღმდეგები პირველ მე დამსვეს შეგუყვანეს იქ დაგხვდნენ გამძიებლებმა დაგხვდეს შეგუყვანეს ერთ სერქვა იგორი ფსიქოლოგი იყო. პირველი კითხვა იყო შენ მოკალი თუ არა შენი შვილი, მეორე კითხვა იყო პალიკო მოკლა თუ არა, მესამე დალი მოკლა თუ არა, ვაჟა მოკლა თუ არა და ესეთი კითხვები იყო. დაახლოებით 2 საათი გაგრძელდა ამ ფსიქოლოგთან ერთ 9:30 საათი მაინც ვისაუბრეთ რაღაც. მის შემდეგ გვითხრეს რომ ეხლა პატარა საქმე გვაქვს. ესე გითხრეს პატარა საქმე გვაქვს პირდაპირ გიორგი მოხელიძე მითხრა უნდა წაგიყვანოთო რა კი უთხარით მე წამოგვიყვანეს მეორე სამინისტროში მიყვანეს მეორე სამინისტროში პალიკოს უფროსო შენაბარი დაეცა და თათიონი შევიყვანოთო რის შემდეგაც შევედი დავინახე რომ ჩამწერი ჩართეს რო შევდიოდი და ის კაც მე ჩამწერი გადართო ვიდეო თვალიც იდგა იქ და ჩვენაო აქ იმის დაგიბარეთო არა ესეთი შემთხვევები ბევრი ვიციტო ბექაოხსენიო ბექას მიმართა ფსიქოლოგი არის რაღაცა და მე ჩვენ ავეგეთ საკითხებს ბევრი გვიმუშავნიაო რომელსაც სადაცო მომხდარა ესეთი ფაქტიო რომ დედასო შვილი მოუკლიაო ანუ არ უნდა რომ გაიხსენოს ანუ კიდევ ვერ იხსენებსო არაძლევს უფლება რომ გაიხსენოს გონებაო და მე ვთქარი ეგ რას ნიშნავს მე თქვი ახლა თქვენ იმას იძახით რომ მე ჩემ შვილი მოკალი და ან ვერ უნდა გავიხსენო ან ესეთი პირდაპირ უკვე შევატყოს აიტკენაც მიყავდა რომ აღიარე რომ შენ მოკალი შენ შვილი მე ვთქარი რომ მე თქვი რაც სათქმელი მქონდა ყველაფერი გამოძიებას ვთქარი მე თქვი მეც ვერაფერს ვერ გეტყვით მე თქვი და თქვენი პასუხი ეგ არისო ბოლო და კი ჩემ პასუხი ეგ არის ზოტა მე ვთქვი რომ არაფერს აღიარებელი და არაფერი მე არ აქვს მე თქვი მე ჩემი შვილი არ მომიგულია და ჩემი ბოლო პასუხი ყოველთვის ეგ იქნება მე თქვი